უკრაინის რადაში ტიმოშენკოსა და იანუკოვიჩის მომხრე დეპუტატები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. საკანონმდებლო ორგანოში საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს განიხილავდნენ. სესია რეგიონების პარტიის ინიციატივით დაინიშნა. ცვლილებებს მხარი პარლამენტის 233-ვე დეპუტატმა დაუჭირა, თუმცა შეთანხმება ვერ მოხერხდა კვორუმების ნორმებთან დაკავშირებით. ვიქტორ იანუკოვიჩის მცდელობა შეეცვალა საარჩევნო კომისიის მართვის პრინციპი მთავარი მეტოქის იულია ტიმოშენკოს პარტიამ დაბლოკა. არჩევნების მეორე ტურამდე 3 დღით ადრე იანუკოვიჩის საარჩევნო კოდექსში ისეთი ცვლილებების შეტანას მოითხოვს, რაც საარჩევნო პროცესის ობიექტურობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. ჩანს, რეგიონების პარტიის ლიდერი საკუთარ ძალებში დარწმუნებული არ არის და გამარჯვება გაყალბების გზით სურს. რეგიონების პარტიის წარმომადგენელთა აზრით, არჩევნებზე საარჩევნო კომისია უმრავლესობით უნდა იყოს წარმოდგენილი და მის წევრებს გადაწყვეტილებების მიღება კვორუმის გარეშე უნდა შეეძლოთ. აქამდე მოქმედი საარჩევნო კოდექსის თანახმად კომისიას გადაწყვეტილების მიღება წევრთა 2/3 დასწრების შემთხვევაში შეეძლო. შესვენებისას ტიმოშენკოს ბლოკის დეპუტატები პარლამენტის პრეზიდიუმთან მივიდნენ. რეგიონების პარტიის წარმომადგენლებმა ჩათვალეს, რომ მათ პრეზიდიუმის დაბლოკვა სურდათ, რასაც ტრიბუნასთან ფიზიკური შეხლა შემოხლა მოხდა.